Ესეგი, პირველად საქართველოში სახალხო დაფინანსების გზით დმანისის მულტიფუნქციური სახელოვნებო ცენტრი შენდება. Შეხვედრის ადგილი, ასე ერქმევა ადგილს, რომლის მიზანიც მის სახელშივე ჩანს. Როგორც იდეის თანაავტორი ლაშა ჩხუიმიანი ამბობს, დმანისში არსებულ სხვა ბევრ პრობლემასთან ერთად ერთ-ერთი ერთმანეთისგან გაუცხოებული საზოგადოებაა. Სახელი სხვადასხვა გზით ცდილობს ახალგაზრდების ერთმანეთს შეახვედროს, დააკავშიროს და დაახლოს, რაც თავარია. Ამ ამბავზე, ამ არაჩვეულებრივ ამბავზე დანარჩენს დაწვრილებით ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ. ასე რომ ნახოთ სიუჟეტი. Მიუხედავად იმისა, რომ წარმოშობით სვანი ვარ, მშობლიურ მხარეთ ჩემთვის ყოველთვის ასოცირდებოდა დმანისი. თეატრის სიყვარულიც დაიწყო დმანისში. 4 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდი დმანის თეატრს. Manis ცხოვრება განსაკუთრებით ზამთარში, რომელიც 6 თვე გრძელდება, იყო ძალიან მოსაწყენი და ერთფეროვანი. Ჯერ ისედაც დაცარიელებულია დმანის მოსახლეობისგან და შემდეგ შაბათ კვირას, ვისაც შანსი აქვს და ვისაც შესაძლებლობა აქვს, მიდის დმანისიდან. Რო ის 2 დღე მაინც გაატაროს საინტერესოდ და მრავალფეროვანად და აი ძალიან სევდიანია შაბათკვირას დმანისში დაცარიელებული ქუჩები, ამის წინ ვაკვირდებოდი როგორი სიჩუმეა და როგორ არაფერი არ ხდება შაბათკვირას, იმიტომ რომ გაქცეულია ეს ხალხი ამ ერთფეროვნებაზე. 2021 წლის ბოლოს გამოცხადდა კონკურსი სამხატვრო ხელმძღვანელის შესარჩევად. მივიღე კიდევ კონკურსში მონაწილეობა, იმიტომ რომ ერთი ვადით კიდევ მინდოდა სამხატვრო ხელმძღვანელობა. Თქვენ ახევრის შემდეგ სამინისტროს Facebook გვერდიდან გავიგე, რომ ეს კონკურსი ჩაიშალა ყველანაირი ახსნა განმარტების გარეშე და იმ დღესვე მივწერე კულტურის მინისტრს პირად Facebook გვერდზე. Საკმაოდ არადამაჯერებელი და არასაკმარისი არგუმენტები მითხრა ამ მოვლენის გასამართლებლად. Ახან დავინახოთ დმანის თეატრი წაართვეს. გადავწყვიტეთ, რომ მოდით მაშინ ჩვენ ისედაც აქ ვართ და მოდით ჩვენ გავაკეთოთ რა გვიშლის ხელს. გვინდოდა თავდაპირველად რომ ყოფილიყავით მხოლოდ თეატრი, მაგრამ მერე მივხვდით, რომ არ უნდა შევიზღუდოთ თავით. Მე და დმანის ახალგაზრდებმა დავიწყეთ კვლევა. Რა ხდება დმანისში 1.800.000 წლის შემდეგ. გამოვკითხეთ 200-მდე დმანისელი ახალგაზრდა და ამ ახალგაზრდებმა ჩამოწერეს ეს თავიანთი ოცნებები. Როცა ამ პროექტზე მუშაობდით, ჩავხედე ფერად ფურცლებს და დავინახეთ, რომ ითხოვენ ეს ადამიანები შეხვედრის ადგილს. Და ეს ჩვენი სახელი შეხვედრის ადგილის, აქედან მოდის, რომ მთავარი პრობლემა დმანისში არის, რომ ახალგაზრდებს არ აქვთ შეხვედრის ადგილი. ამ სივრცეში აშენდება შეხვედრის ადგილი. ეს არის ჩემი სახლის ეზოს ნაწილი. აქ სურათში ნაჩვენები ერთ-ერთი მაგალითი, როცა იმანდით ან სპექტაკლი იქნება, ან რაღაცა შეხვედრა. როცა სპექტაკლი არ იქნება, ეს გადაიწყობა ხოლმე, სცენა მოძრავი იქნება, დაიშლება, კაფე გახდება, ხან წიგნების მაღაზია იქნება და ესეთი მულტიფუნქციური სივრცე იქნება. Rahan ეს ისტორია თეატრთან ასე დაკავშირებული, ყო პირველი ჩვენ შეხვედრის ადგილის პირველი აქტივობაც იყო თეატრალური. ჩავდიოდით მე და რეჟისორი დილით სოფელში, რეჟისორი არჩევდა ლოკაციას. ამასობაში ნელ-ნელა საღამომდე უკვე სანამ სახეობებიც მოვიდოდნენ ჩვენთან, მთელი სოფელი უკვე მოგროვებული იყო და ელოდებოდა სპექტაკლის დაწყებას. აი აქ ვითამაშეთ შეხვედრის ადგილის პირველი სპექტაკლის დასკვნითი წარმოდგენა. ეს არის ძველი ყოფილი საავადმყოფოს შენობა. გაგრძელებას ცხოვრობენ სოციალურად დაუცველი ბავშვები, 30-მდე ბავშვი ცხოვრობს ამ ეზოში და ისინი ძალიან აქტიური მაყურებელი იყვნენ ჩვენი თეატრის და ძალიან დიდი სურვილი მქონდა, რომ რახან ამ ბავშვებს აღარ ჰქონდათ შესაძლებლობა მანიშ სპექტაკლების ნახვის.
Ai matezoși gătămașa sora te spectacli da, ce un spectacli smo cum e de ba, cicheși uitarte ba da, îți cichis a cnebi, coes otachebi, sibnileși, nătde ba da îs panjara da îs otachiromel, și smo cum e de ba mediota da, meore pusita da, când meore șenobidan, mesam esartulis panjere bidan, nu cum a corebeli o coreb de spectacli. Modi Maria. Mari, șeni cauți spectacol de acroșava tareți. Ki, o gheță, na. Șeni ți cauți. Tu cine ai zodat nu chorebdi, tu tu cine ți maghla a chodit. Maghla. Azi ți a chodit, tu ma mici mici cauți. O gheță, na. Tu de cauți tareți. Și da municipalurile transporte, dimanșii arăsebops, soplebidean, hal, sucirs, calaks, ciamusulada, pirikit, mene, ucand abruneba. Upasul taxis, ideea, magitom David, scheturom, tavar mizezi, scheturom, e problema agar copilico. Da, asta e guindaro, ragazna, da, hlus, vihot, musahleobas, da, musahleobis, probleme, tandem, zalin, ușol, garemoși, am taxi, usaubrot. Raționalura tu niud găbit, ragaț naida ceni rire pule pe biarisro, adamene, sunt de glicor de sertmaneti, da, musahem se pe unde ai fost, democrate ulida, ceni scoală spectacle, ikneba, kino, ceneba, ikneba, tu ragaț se șehodele, ikneba, holacte obașit, stiglopte, zrire pule pe bi, gavatart.